Me var kartveli da mashatsa da me var evropeli. Me var kartveli mashatsa da me evropeli. Zurabjvanias am legendaruli frazit itseba sakartvelos da evrokavshiris ofitsialuri urtiertoba. Tumtsa chveni megobroba bevrad upro di istoriul epokas morza. Akhal gadatsemashi rakosti evropisken me shevetsebi mogibat. Tu rogor ganvitarda es urtiertoba da ra unda gavakebot momalo imisatvis rom sakartvelo gakhdes evrokavshiris tsel. Viqret kholos chap 17-30-30-ze agaris sazogadotsema. Მოგესალმებით, ეთერშია რაკურსი ევროპისკენ, მე კიმისტი ავტორი და სამყარო გიორგი მიქელაძე გახლავთ. რაც გადაცემა დავიწყეთ ჩვენი გადამღები ჯგუფი ევროპისა და ევროკავშირის შესწავლისას ათობით სხვადასხვა თემას შევეხეთ, თუმცა ყველა მათგანს აქვს ერთი საერთო მახასიათებელი. ეს არის ადამიანის უფლებები. ეს ემპერიული ცნება, რომელზეც დგას მთელი ევროკავშირი. ბუნებრივია ადამიანის უფლებების საკითხი საოცრად მრავალმხრივია. ეს ჩვენ შევეხებთ ერთ-ერთ მათგანს, ესაა კერძული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები. როგორ არის დაცული ევროპაში და როგორ საქართველოში? ამაზე დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ და შევეცდებით ახსნა თუ რეალურად რატომ არ უნდა არსებობდეს ეს კერძული შესაძლებლობები და უფლებები. ევროკავშირი როგორც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით სამაგალითო ორგანიზაცია, ევროპა როგორც ადგილი, სადაც ყველაზე ახლოს მივიდნენ მცნებასთან, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. როგორია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მდგომარეობა იქ და საქართველოში? კიდევ რა გზა უნდა გავიაროთ ამ კუთხით და რა ვალდებულება აქვს აღებული ქვეყანას ევროპისკენ მიმავალ გზაზე? რაკურსი ევროპისკენ დღევანდელი გადაცემა გიყვებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებებზე. ამ თემაზე დღეს ჩვენ სტუმარ რამინ მაჭარაშვილთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც გახლავთ ორგანიზაცია ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის წარმომადგენელი. მოგესალმები რამინ და მადლობა ერთ-ერთი სტუმრობისთვის. მადლობა რომ მოგესწრებით. მადლობ და რამინ, სანამ გადავალთ უშუალოდ ამ თემაზე, ვნახოთ ანა ვაშაკმაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი და უკვე შემდგომ განვიხილოთ დეტალები. ადამიანებით და ბოლო პერიოდში თითქმის რა ვიცი 10% ალბათ შეიძლება ითქვას, რომ გაედინება შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები ევროპისკენ და ევროპაში ღებულობენ, ანუ ღირსეულ ჯანდაცვას, განათლების სერვისებს და საქმეებს. მეგობართან ამიხილავდი, რამდენად არის მისაც ტომი გარემო მათ და როცა ქუჩებში გადიხარ, იქნებ გაგვიზია, რომ ინფორმაცია, ფოტოები, ვიდეოები გადაიღო და ვანახ თვითონ ეტელეფონ სარგებლია ეს ადამიანი. და როცა გავდივარო, ანუ მე პანდუსებს და საერთოდ ვერ ვხედავ ახო. ფაქტობრივად ყველგან არის ნულოვანი დონეები და ლიფტები. ანუ პანდუსი და კიბე იდე მაინც აჩენს ამ განსხვავებულობას. ადამიანებს, როდესაც აქვთ ერთნაირი შეზღუდვა, შეიძლება სხვადასხვა საჭიროებები ჰქონდეთ. თუმცა დღევანდელი მიდგომიდან გამომდინარე, საქართველოში ამ მიდგომას უფრო სამედიცინო მოდელი ხედავს. შეზღუდული შესაძლებლობას სახელმწიფო და ანიჭებს სტატუსს მისი დიაგნოზიდან გამომდინარე, რაც არასწორია, იმიტომ რომ ეს წერებული დამღლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაგალითად, რომ ორი წერებული დამღლის მქონე ადამიანი აბსოლუტურად განსხვავებული იყოს, შეიძლება შეიძლება ერთ საათს დადიოდეს განსხვავებული წერებული დამღლა ჰქონდეს, მეორე ეტლში იზრდეს და მრავლობით დარღვევები ჰქონდეს სამატებით, ხო? ხოლო პენსია და რაღაცა ეგეთი რაღაცების სოციალური პაკეტი, ეწოდებული პენსია, არ აგვარებს იმ პრობლემას, რაც ჩვენ ირგვლივ არის, ხო? თუნდაც გარემოს მისაწვდომობის, ჩანდაცვის მისაწვდომობის, განათლების, დასაქმების, შენებლობის 1%, ანუ ხარჯის 1% მიდის შენობაზე, თუ ის უნივერსალური დიზაინით იქნება მოწყობილი. ფაქტობრივად ეს არაფერი არ არის იმასთან შედარებით, ვიდრე მე მის გადაკეთება, როცა არასწორად დაკეთებ. იმიტომაც ამ მითი გავრცელებული, რომ ანუ წვირი ჯდება ადაპტირება, როცა არასწორად გეგმა, მე ჯდება წვირი ადაპტირება და არა მაშინ, როცა თავიდანვე ითვალისწინებ ამ ყველაფერს, მით უმეტეს, რომ მისაწვდომობის ეროვნული სტანდარტი გვაქვს და არ შეიძლება დღეს გვაშენებდეთ ან ვაკეთებდეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს ისე, რომ არ მოხდეს ყველა ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის გათვალისწინება. ეს იქნება უსწინათლოები, სმენის დამქონეები თუ სხვადასხვა კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. რაც შეეხება ჩვენ გამოცდილებას და ჩვენი მეგობრების გამოცდილებას, რომელიც ევროპაში დღესაც ცხოვრობენ, იმათ გადმოცემიდან ვიცი, რომ მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, მაგალითად კონკრეტულად ეგვიპტეში
ეკლესიას, გერმანიაში ეს ადამიანები პირადად ვიზებს დაუბრალ, მისთვის 4 ეკლე. ან გასხვავებით საქართველოს. საქართველოსში გაძლიერებული ეთერი და ეს ეთერი შეიძლება შესვალოს სამთლის შეძლება, მაგალითად ელექტროეთერი. თუ მესმის თუ სახელმწიფო სრულ რაღაცების ტიკეტები გააკეთო შეგულიდან გოლეპილების, მაგრამ აქ ახდება შეშლები და ჩართულობა. საქართველოს ორი არაშიშული პირი, მაგალითად ვიზახი, დაჯდება გადასხვის რაღაც პროგრამას შექმნას, რაღაცა გააკეთო შეგულიდან გოლეპილებს, მაგრამ არის თუ მაცხაჭირობა რა არის. საზოგადოების დამოკიდებულება ზოგადად დღესდღეობითაც 2023 წელსაც არის მიდგომარი ძალიან ცუდი. მაგალითად ეგმოსაგებლოსაც დაჟის ქუჩაში ვიღაცა გმირი შეიძლება და ჩაუყაროს ყურდა. ან გონია რომ რაღან ის არის ეგმოსაგებლო, ის არის ავტომატურად გაჭირებული და პირი მასმა დაეხმაროს რაღაცნაირად მატერიალურად. გვაქვს შეშუპილთა კანონი და გვაქვს მისაწვდომი ეროვნული სტანდარტი. ეს ორი ესე ვთქვათ კანონი და რეგულაცია არეგულირებს ყველაფერს, რაც ეხება შეზღუდული შეზღუდული პირებს. ანუ კანონში ყველაფერია გაწილი, თუ რა რასაჭიროებს და შეზღუდული კონექტირებს და რისაჭიროებს უნდა დაგმაყოფილდეს. ეს იქნება პროგრამების სახით, თუ ეს იქნება მაგალითად მისაწვდომის სახით. მისაწვდომის ეროვნული სტანდარტი კი ყველა დეტალებში, ანუ როგორც შეგრძნობა იწება ინფრასტრუქტურა კეთება ქვეყანაში, ყველა დეტალებში გაწერილი არის, თუ როგორ უნდა გაკეთდეს ინფრასტრუქტურა, იყოს უნივერსალური დიზაინი. სამწუხაროდ დღეს ისევ პანდუზზე ვსაუბრობ და პანდუზი გონია რომ პანდუზი არის ადაპირებ. ეს რეალურად ესე არ არის. პრობლემა არის აღსრულება. ბუნებრივია ევროკავშირისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დაიცვას თითოეული ინდივიდის უფლება და პირველ რიგში თუ ეს უფლებები ემყარება მათ სოციალურ მიმართულებას და სხვადასხვა ფორმატით გამოვლენილ ამა თუ იმ შეზღუდვას. ყველა რეგულაცია და მათ შორის ის დირექტივები, რომლებსაც ისინი არამხოლოდ საკუთარ ორგანიზმში, არამედ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიღმაც და ამ ორბიტაზე მყოფი ქვეყნებისთვისაც აწესებს, ეს არის ადამიანის როგორც ინდივიდის და ფენომენის აღქმა თემი თავისი საჭიროებებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ყველა რეგულაცია ითვალისწინებს იმას, რომ ამ საჭიროებებს იყოს მორგებული, ადაპტირებული ყველა ის სიახლე, ასევე რა თქმა უნდა ის შესაძლებლობები, რომელიც ყველა ცივილურმა სახელმწიფომ და ქვეყანამ უნდა შესთავაზოს თავის მოქალაქეებს და განსაკუთრებული შესაძლებლობების და განსაკუთრებული გამოვლენის გამორჩეულ ადამიანებს, რომლებიც ჩვენი საზოგადოების სრულფასოვანი წევრები არიან, ძალიან დიდი კონტრიბუტორები არიან ჩვენი დემოკრატიული პროცესების მართვისა და მრავალფეროვნების დაცვის თვალსაზრისით და თითოეული ადამიანის ჩართულობა სრულფასოვნად როგორც ქვეყნის პრაგმატულ საერთო ფასეულობებსა და დამოკიდებულებებში, ასევე მათ ირგვლივ არსებულ სოციალურ კრებში უნდა იყოს განსაკუთრებულად განხილული, აქცენტირებული და ბუნებრივია მორგებული მათ მსოფლმხედველობასა და შესაძლებლობებს. გამაგზავნებთ გამოშვებას უკვე ჩვენ სტუმართან ერთად, რამდენი კიდევ ერთხელ მოგესალმები და მოდი დავიწყოთ ესეთი კითხვით, ეს ზოგადად ძალიან რთული და სენსიტიური საკითხია. მე დავიწყებდი ასე, შენ მუშაობ ორგანიზაციაში, რომელიც აი ამ საკითხებზე მუშაობს ამ მიმართულებით და პირველი რითაც დავიწყოთ, აი ძირითადი პრობლემები, აი პირველი რაც აი გახსენდება, ძირითადი პრობლემები რა გვაქვს ამ მიმართულებით საქართველოში. კიდევ ერთხელ მადლობა რომ მომიწვიეთ, მიესალმები ტელემაყურებელს. ანუ სიუჟეტი ციკლან რამდენიმე ფაქტორზე რა ძირითადად აფერხებს ზოგადად შიშუმობილების ინტეგრაციას, ინკლუზიას საზოგადოებაში. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენი არის მისაწვდომობა, ანუ ფიზიკური გარემოს მისაწვდომობა ქმნის ერთ-ერთი მთავარი ბარიერ საზოგადოებაში შიშუმობილების, ანუ ინკლუზიის, ანუ უფრო საზოგადოება ინტეგრაციას იყენებს ხოლმე, თუმცა ჩვენ ინკლუზია გვიჩვენია მაინც. და ანუ ეს მთავარი გამომწვევი ფაქტორია ფიზიკური სეზონის მქონე ადამიანებით აქ იყო საუბარი გადაადგილებაზე, ტრანსპორტზე, პანდუსებზე, თუმცა იყო საუბარი, რომ მარტო პანდუსი არ არის ადაპტირება და ბევრი სხვა ელემენტები ჩნდება. ანუ მეორე მთავარი ფაქტორი კიდევ არის საზოგადოების ცნობიერება, ანუ თუ როგორ უყურებენ შეზღუდულ შესაძლებლობებს, შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირებს. ჩვენ მოგეხსენებათ, ახლა პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ, საბჭოთა პერიოდში ეს საკითხი არ იყო აქტუალური და აქტუალური კი არა, საერთოდ შიშუმპირები არ ჩანდნენ და საზოგადოებას ეგონა ძირითად ასპექტში უმრავლესობას ეგონა რომ შიშუმპირები არ იყვნენ საერთოდ მალავნი და ოჯახები და იყო ვთქვათ თალკე თუ რამე არსებობდა თქვენ დასახმებისთვის, ჩინგეკერები რაც იყო ვთქვათ, მაგალითად უცინათქვეების კუთხით იყო
დასახლება სპეციალური სხვა ადგილები, სპეციალური დასახლებები იყო. ანუ ეს ხალხი შეგრედაში უნდა ცხოვრობდა. ანუ მე შეიძლება ეგონა რა ცებობდი. Nu gărda imișa, nu știu, nătisai micoda, ojăși ceuri. Ei zăuri, anu, care micel tom, garimos problema, romel tânăm ato fizicul garimos moșe, tânăm procedură, care tamoki de bule bepta, așa cum de ida nu, tăzoga de ida nu, thaui fi ce cedură bepdes, oim thawari, problemul să cât câte tânăm romel gerară, în Indonezie, rogoți dai cozom, ce ni probleme, bi mogoare bistein thaui bistein, mi dar fauna. Nu la guardie, dar tu ești în pizan. Ce juristi harda? Mă mai interesează. Ușvalut, anum de blubaști, ramdena daris asta huli, hlela, ismișnelovani detalii, razvet se hlace în mișta. Prați ce ubliero, anum de blubaști, gai toalisti, nu spune brivia. Adam Ian Stobiere, vas de ha, actore bil. Ramdena daris asta huli. Ai, ai, tu ai îngădat ce unde ga omineli, ca Europa, scut, cu tu și eu, ce da, tu uminte Europa, ai amat uminte un rom. Toate Europa, socialul, economicul, scut, scut, hit. Cinclă de răgaz, anume în tavări, risuza ce îngândă Europa, ai să adămâni suplebevi romelici, oala sutană vrădași dațului, anu. Și cum upirișim vara, și cum upirișim unicină vara, anu Europa și adămâni alți dațului. Anu ce gând mișii făt, starmă mă rogită dacă... Canisferi s-a vechi, nu da, upleve s-a ce că văd ce-am cum fi, anu Europa s-a îndădățau letan, anu, s-o gădă stilopul de vahrău de Mete din tavari documente, romelii stelii s-au priori mai stabit mocmideb, da, mai sus de Europa și niște noi documente ale Gaero sau iată să fie și un pic a upreviți convenția, romelii care nu sunt la imbii, dar transportiv să și un pic și deva, s-a jucat de obicei cu copilii, mânăcile obișnuite, s-a jucat, care n-ar trebui de asta, cum văd, de-a dat socialul, nu știu, nu-l copa, mi s-a domnigare, mă, marța, giuleba, dar nu telipachetia, Ruabil Michel, delege, ultura unde gaga de sahemci, cum am cotrit. Deci, în drumul cu sahemci, fotbal de bule, bebe, unde ceai salu, și dacă ai un devlopat și romelic, unde mă uitesc, am convenție, sunt ce stau mi s-o bat și am cotrit ce, o rietă 200 mii de și cum pute un plebita și ce s-a făcut unii, romelic, mă sunt convenție, dar nu mă vor atma, nu zic, cine s-a diminuat, ule, bebe, იგივენ მიმართულებები არ ჩვენთან უბრალოდ კონვენცია უფრო ყოვლის მომცელია რა თქმა უნდა და ბევრ რაღაცას ეხება ეს კანონი განსადამისას ფერულებს ეხება თუმცა ჩვენ გარკვეულია ესეთად უფრო მეტი გვინდო და იმ კუთხითო კანონი გარკვეულ ვადებს აწესებს იმ პირობების შესასრულებლად და საკონვენციამ დაუნახა სახელმწიფო და ჩვენ გვინდოდა რომ უფრო დაჩქარებული ტემპით ყოფილიყო ეს ყველაფერი მაგარად მისაწყო მიგარი მორად ზოგადად მთელი გარემო მისაწყო მაგუნის ფიზიკური ჩათვლით და პროცედურები დამთავრებული უნდა იყოს ფორმალური ელემენტარული შენობაში შესვლა უნდა შეეძლოს შეზღუდვების კონფლიქტის ნებისმიერ რაიმე ფორმა არა აქვს შეიძლება ჩვეულებრივად უნდა შეეძლოს არა შენობა და ზოგჯერ ჩვენ გვავიწყდება ხოლმე რომ როდესაც სხვა იგივე ტრანსპორტის წარმოება საზოგადოებრივ ანუ სხვა შეშენ უპირებიც ან მეტის მოსაგებლებს გადახსიათ და ხოლმე მხედველები მარტო ხშირად არის ანუ ევროპაში ეს პრობლემა არ არის იმიტომ რომ სხვა ხმოვანი შუქნიშები და ასე შემდეგ ანუ ფუფუნების საგანი არ არის როგორც ჩვენთან ქალაქებში რა ის ჩაულები მოვლენა ბუნებრივია კეთდება შუქნიშები ისიცა ისიცა ჩაულები ბატონო და კანონმდებლობა ამ კუთხით 15 წელი აიგო 2020 წლიდან ვალდებულება რომ 2025 წლისთვის უნდა იყოს მთელი გარემო მისაწვდომი რა ცენტრი შედა ის იყო ერთი რაღაცა მინდა კითხო შენ ახსენე რომ გაერო მიიღო ეს კონვენცია 2006 წელს კი ბატონო აა თითქოს ეს გაერო მას კი გვიანი მიიღო ანუ რატო არა 1991 წელს სიტყვაზე აა ამ შემთხვევაში ჩემი კითხვის მიზანი ეს რატო ვამბობ ანუ იგივე ევროპული ქვეყნები და სწორედ ქვეყნებიც შედარებით დიდხანს მიდიოდნენ იმ მოსაზრებამდე და იმ მიხვე იმის მიხვედრამდე რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ უნდა იყოს ა მათ რა გზა გაიერეს თუ გაქვს ამაზე შენ ინფორმაცია ანუ რა ეტაპები გაიერეს მათ ჩვენ შესაბამისად დადებითი გამოცდილება გადმოვიღოთ ამ მიმართულებით ხო ანუ მასაც ახალ ადამიანის უფლებებს ზოგადად ზრუნვა იწყება მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდგომ შესაბამისად ანუ შემდგომ მოდით უკვე ვთქვათ ეთნიკური ინტერესები ქალე თა უფლებები და ასე შემდეგ და აი 2006 წლამდე თვითონ შეჩუმ უპირების ასე მასშტაბური უფლებების დაცვის ფიქრი თვითონ არ ჩანდა თუმცა
Mă vizit rog cu organizația Mușaus, m-a sorit să văd obisnuit în formire bulvăză, în Tavdan, iar senero, umnistalo, anestiat, nu bei revista, am aplica. Ai rachet teba, s-a văd obisnuit în formire bulvăză, cu tritec, ide vrașe, izleba rom, ca etes, rom, ce s-a obrobit, ca să-mi stați să vizit. Ai zis, rom, ai irveli clasi danve, scoli danve, unda, hebodest, am cu tritec, adam ne-a nevizit în formire ba, rom, ce am de ca să scot bune privit sau mai costru, cum se va ușa. Rizrom Heli unda davibanot care n-a dus așa mult divers. Pirobitat, ho? Ai răcet teba am imartule biciu, însă când aștita rai rari stăsturule biro găcete. Cu năgniți nu biciu ni organizație tule biciană bari uplege biciu deschua organizație biciu. Peuri amagai de pasum bitemuk de uschole biciu centri da sistem de peuri organizație să cătoți mușe obșe cum bitem uplege biciu cu bunul gânsa cu tem dam bolo periodici. Cine așa ședă de anu informire băsă zogate budiri ministrul ba ministrul managementului caute pista ca niari coșpicișum pire cuțașii da tu cașcăm bierebul cono zogate băsă scălți zogate minunatul de mătii uplebe jise unde ai coș rogor Sazogadă obi din formire ba, uplebe vizitat pa magali ta discriminație scutrit, am mulța oba de discriminație ulica este bici, po una agma opra, am atrebi scutrit, este bici, am ocali bici, da, așa este bici. Tovam, siujet le axena ro, xira dar eu ro, ori sa mea da meani, tajreba proiectul ca sa gheță, băt, omot ara se zgudului, se zgudului, cone da meani, tavis armod genași, ragața sa ter, da, știm că mă cuvânt stilul să am dăușat proiecte de implementare să am formit tu informit. Ai am chiar eschiria tu, mă cuvânt am avidaro, mă cuvânt ustalut se zgudul se zgudul discone pire pentru că am să nu lovit câteva am proiecte bici pe gena. Ha nu, care este comentariul de te simți avari așa că nu te comunai, te zogă de stogani ai tara pe icon tu icon dar ești anu, și cum mă pui tu sura mă să câte minime. Şi unde își găsește arunca de gând moșa, arunca de năcoș. Rogor să vezi cât poate. Iva te mai ceuncă tare, unde ai ceșa, ce ideva te rogor că cât te. Să cadă un standard, să te aș problema nu are, dudi problema e cu așa cum niște nu ne tare, aș problema e jocul de am probleme și ne ceva. Europa și rogor a găre, bine am atâno. Europa și aș, tău de nu găsesc un biere buliar, o și cum un pic. Hai cam ceule bisul cop, bisul pasăm al mocala cât da, anu chatul iarii în cot. Cătătorile mi-le vizpoțe, îi produlierie de beuria, la samtărul organizației, pondebi, șaftemții văd mitgoma, scoana irian, șaftemții văd puls, resurs, depți, și sunt bărți, dar nu te-a nebăsit,
ჩვენ რატო გვინა ანუ ევროპა პირველი იმიტომ რომ განათლების ხარისხი ანუ ინკლუზიური განათლება ჩვენგან განსხვავდი გარჩეულობის წელი ამოდი ფიქრობენ და დაწყებულია ნუ მაგალითად იქ ხან პერსონალური ასისტენტის სკოლებში ინდივიდუალური სასწავლო გეგმები მასში მოგებული გარემო ტრანსპორტი ეს ანუ ჩვეულებრივი მოვლენაა ის კერძო სკოლა იქნება თუ საჯარო აქ ხაზგასთ იმიტომ ამბობ რომ ჩვენთან თითქოს საზოგადოება გონია რომ კერძო დაწესებულებები რომლებიც საჯარო სცემის აწვდიან არ არის ინვალიდებული არა და პირიქით ეს ყველაზე ვცდება იმიტომ ყველას ეხება ეს სცემში კერძო სკოლა რა სკოლაში რომ მივიდე შუშუმპი და არ უნდა მიიღო სამწუხარო ჩვენთან არის თქმია ხშირი ეს ფაქტები რომ კერძო სკოლები კერძო ბაღები უმოესეუნებიან შუშუმპირე ეს ევროპაში გავრცების საგანი იქნება ზოგადად და მენტალიტეტში ზოგადად აღარ არის ევროპაში ის რომ შუშუმპის ხო შუშუმპირების გამო უმთხანო არის ჩვენთან სამწუხარო და არის ამიტომ სერვისების განვითარებაზე დებს ევროკავშირი დიდ ფულს მათ შორის საქართველოს გაემართა ევროპაში ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად მაღალმთიან აჭარაში ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს ერთ-ერთ პროექტს პერსონალურ ასისტენტისა და შინმოვლის სერვისის განვითარებაზე რომელშიც 50 პირია ჩართული მოხუცი და შუშუმპირი ან ამ სერვისმა დემოაჭარაში იმ ხალხს მისცა შესაძლებლობა რომ გამოსულიყვნენ გარეთ ვთქვათ საზოგადოებას დანახვებოდნენ თქვენ მეგობართან წასვლით თქვენ პერსონალურ ასისტენტზე საუბარი შინმოვლის სერვისი აძლევს საშუალებას რომ მიიღონ თქვათ ჰიგიენური პროცედურები ანუ ოჯახის წევრები განსაკუთრებით მის მარტო ხელად სხვა არ ყავს ოჯახის წევრი და ელემენტარული ახალი შეიძლება ცოტა გასთავისა რაღაცას ამბობ მაგრამ შეიძლება ადამიანის თავის დაბანა სახით მოწესრიგება ნამდვილი ვერაა შინმოვლის სერვისი ამას თავადობს და ეს ჩვენ ევროკავშირის ფარგლებში შევდეთ დასაცეცი ანიტას მხარდაჭერით ასევე და ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ანუ ევროპა ამაზე ფიქრობს დიდი ხანია თუნდაც დანდაცა რვა ვიგოთ ანუ ბუნებრივია პასუხისმგებლობის ნაწილში კერძო სექტორის პასუხისმგებლობაზეც მინდა კითხოთ ახლა დასასრულისკენ წავიდეთ ელემენტარული რვა ვიგოთ რესტორანში დაუშვათ როცა შედიხარ ხშირად არის ისეთი შესასვლელები სადაც რო დაფიქრდე მარტო ეტლით მოსარგებლეზე არ საუბრობ ზოგადად გარკვეული სახის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ფიზიკურად ვერ შევა შეიძლება მიდიოდეს დაინახოს მოეწონოს მოუნდეს ის შეხვდა ვერ შევა გამორიცხულია აი ამ კუთხით კერძო სექტორთან თუ მუშაობ თქვენ რადგან ამ მიმართულებითაც ცნობიერებაზე ვისაუბრეთ, კერძო სექტორთან ბიზნესთან თუ მიდის მუშაობა, რომ ისინიც გააქტიურდნენ ამ მიმართულებით, შესაბამისი რეკლამით, შესაბამისი საზოგადოებრივი პროექტებით. თუ ხდება ამაზე მუშაობა. ანუ ხო, აი, როდესაც ახლა ევროპაზე გადავიდეთ, ისე ანუ ევროპაში ეს სოციალური პასუხისმგებლობა კერძო ბიზნესის ახალი ხილი არ არის, ანუ თათეულობის წელია ეს კულტურა არსებობს ევროპაში და ხო ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიწყეს სწორედ მათი დახმარებით, მათი ჩართულობით. იმიტომ რომ ფონდებს აერთებენ ხარ ბუნებრივია კი ბატონო და ასე შემდეგ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს დაფინანსებდნენ ეს გასაოცარი არ არის ბიზნესი ძეთ ეს ძალიან კარგი ხო სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ჯერ არასამთავრობო სექტორი არ არის ორიენტირებული ამაზე სამწუხაროდ ბიზნეს ასე ვთქვათ მოუწოდეს ხშირი კონტაქტი ქონდეს უმცირესობა ქონდეს დამკვირვებელთან სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მათთან კიდო კავშირი დამყავს, იმიტომ რომ ჩვენთან თვითონ ცუდი ტონა თითქება არასამთავრობო ორგანიზაცია თუ ვინმე სთხოვს მხარდაჭერას, თითქოს მე ის შეგამოდის რომ საზოგადოება მას შეხედოს ისე რომ ვინმე გავლენის სფეროშია და არა ეს არ არის სწორი დამოკიდებულება, ჯანსაღი დამოკიდებულება, თუნდაც სახელმწიფო ავიღოთ ან სახელმწიფო ჩვენ თანამშრომლობა გვწირდება იმ კუთხით და განვითარდეს. სამწუხაროდ ჩვენთან ის იქნება რომ თუნდაც არასამთავრობო სექტორი თუ სახელმწიფო ან რაღაც დიალოგზე მიდის და რაღაც თუდი ტონად იქნება წყალებში რომ თქვა და ჩვენ სწორად არ მიგვაჩნია იმიტომ სახელმწიფო კერძო სექტორის ჩართულობის გარეშე საზოგადოება ვერ განვითარდება და შუშუმპი და უფლებები და ცოტიდე განსაკუთრებით შრომაჭევადი ამბავია რომელშიც განსაკუთრებული როლი კერძო სექტორსაც ეინჭება სამწუხაროდ ჩვენი ორგანიზაციაც ინტენსიურად ვერ მუშაობს თუმცა ჩვენ სამომავლო დიდიაში გვაქვს ამაზე ყურადღება გავამახვილოთ და სათავეში რამდენიმე ადამიანი ამ ბოლოს დაგვიკავშირდა და მათაც იგივე შეხედულებები აქვს და ძალიან კარგია აქტიური იქნება ეს სათანადო სიგნალები მოდის უკვე მეორე მხრიდანაც
და ჩვენ ალბათ ამ მოგვარებული კარგია და იმას ვიტოვებთ რომ ეს საკითხები რომელიც ჩვენ განვიხილეთ მოგვარებული იქნება და ამ საკითხზე არ მოგვიწევს საუბარი ძალიან დიდი მადლობა რამისთვის ჩვენ გადაცემის დრო ამოიწურათ ჩვენ სტუმარი იყო ორგანიზაცია ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის წარმომადგენელი რამინ მაჭარაშვილი ჩვენ კი მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით რაკურსი ევროპისკენ დღევანდელი გადაცემა დასრულებულია ნახვამდის